ევროატლანტიკური ინტეგრაცია მითები და რეალობა თემაზე მედიის განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა ისაუბრეს. მრგვალი მაგიდა ახალციხესა და ახალქალაქში გაიმართა, სადაც შეხვედრის ორგანიზატორებმა საზოგადოებაში გავრცელებულ მითებს ფაქტები და კვლევის შედეგები დაუპირისპირეს. მკვლევარებმა თემატური პრეზენტაციები გამართეს. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს და ახალგაზრდებს ინფორმაცია კულტურულ მემკვიდრეობასა და იდენტობაზე, სოფლის მეურნეობასა და ეკონომიკურ კეთილდღეობაზე, ასევე ნატოში ინტეგრაციასა და საგარეო დახმარებებზე მიაწოდეს. შეხვედრაზე დასავლეთის მიმართ მოსახლეობის ნაწილის უარყოფითი განწყობის მიზეზად დაინტერესებული ჯგუფების მიერ არასწორი ინფორმაციის გავრცელება დასახელდა. შეხვედრის ბოლოს გაიმართა დისკუსია. მედიის განვითარების ფონდის წარმომადგენლებმა ახალგაზრდების კითხვებს უპასუხეს. სამცხე-ჯავახეთი პირველი რეგიონია, სადაც ევროინტეგრაციის გარშემო არსებულ მითებსა და რეალობაზე მოსახლეობას სწორი ინფორმაცია მიაწოდეს. ორგანიზატორების თქმით, შეხვედრა სხვა ქალაქებშიც გაიმართება. მიზანი შეხვედრის არის უპასუხოთ იმ დეზინფორმაციას, რომელიც ხშირად მედიის მიერ ან მედიის მეშვეობით ვრცელდება. ეს არის რუსული, გარკვეულწილად რუსული პროპაგანდის ანალოგი, მაგრამ ხშირად სწორედ ქართულენოვან მედია საშუალების მეშვეობით პოულობს ტირაჟირებას, ხდება მისი ტირაჟირება. მოსახლეობას აუცილებლად სჭირდება ინფორმირება და ცნობიერების ამაღლება, თუ რა არის ეს ევროინტეგრაცია, რა სიკეთები შეიძლება მოიტანოს როგორც სოფლის მეურნეობისთვის, ასევე ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვის. ასეთი შეხვედრები ახალგაზრდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სკოლებში, უნივერსიტეტებში არ ეძლევათ იმდენის გაგების საშუალება, რამდენადაც ასეთი ტრენინგების მეშვეობით. ამიტომ ჩემი აზრით საჭიროა, რადგან იცოდნენ ევროკავშირთან შეერთების მერე რა მოხდება, დაშავდება თუ არა ან რა მოემატება ჩვენს ქვეყანას. Ну, мы ещё надо